ბატონი ვიბოკუდაო ჩემი სტუმარი, მიშხანში უნიკალური ატაკი იქნა აღმოჩენილი. შენ შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო კადრები და შემდგომ კი განვიგებთ საუბარი, თხოვთ რომ აღჩვენოთ მაყურებელს. ნუ თქვენს მიერ გადაღებული ეს კადრები, როდინდელი კადრებია, როდინდელი ფოტომასალაა? სულ ახლა ხან ერთი კვირის წინ ახლეს იშხანში და შეიძლება ითქვას პირველი ქართველი მკვლევრები ვიყავით, ვინც შევეცარით აი ამ აღმოჩენას. რამდენადაც მსგავსი ატაკი არ ფიქსირდება არცად, გარკვეულწილად შეიძლება იყოს ვარაუდი შედარებით ბაგრატის ტაძართან, ხო, მაგრამ მაინც უნიკალურია და გამორჩეულია. ეს აღმოჩენა საერთოდ იშხანი გასაოცარი ძეგლია და ბოლო წლებში სულ უფრო და უფრო გვაოცებს აი ამ ახალი აღმოჩენებით და მათ შორის არის ეს იატაკი, რომელიც აბსოლუტურად უნიკალურია მართალი ბრძანეთ, იქიდან გამომდინარე, რომ ამ დონის, აი ამ ხარისხის, ამ შესრულების და ამ მასშტაბის იატაკი სამწუხაროდ არც ერთ ძველ ტაძარს არ შერჩენია. რა თქმა უნდა ექნებოდა, მაგრამ სამწუხაროდ არ შემორჩა იატაკი, ხშირად განახლდებოდა ხოლმე, ერთმანეთზე დაიგებოდა, შემდეგ სადღაც შეიძლება არის ქვედა ფენებზე, მაგრამ გამავლენილთა შორის ეს არის ყველაზე გამორჩეული და ყველაზე დიდი და მამაც შეიძლება ითქვას. არა მარტო ტაო-კლარჯეთის ძეგლებს შორის, არამედ ზოგადად კათულ ტაძრებს შორის. ბაგრატის ტაძარში ახლახან გამავლენილი იატაკთან ძალიან დიდი მსგავსება აქვს, თუმცა იქ ძალიან შედარებით მცირე ნაწილი გადარჩენილა თურმე. ასევე მე მახსოვდება მაგალითად რუისის ტაძრის ჩრდილოეთ ეკვტერის მინაშენის იატაკი, ისიც საინტერესო იატაკია, მაგრამ აი ამ მოცულ ამ მასშტაბისა არც ერთი არ არის. პირველად 3 წლის წინ მოხდა ამ იატაკის აღმოჩენა, ხომ და მე რაღაც ამ სამშაობის შედეგად და შემდგომ ისევ მიწამიეყარა ამ იატაკს. აი საზოგადოება შეიძლება ახსოვს 3 წლის წინ 2013 წლის აპრილში ჩვენ მოხდა ისე რომ შევესწარით სარესტავრაციო სამუშაოების დაწყება, ძალიან უხეში დარღვევები დაიწყო, ახსოვს საზოგადოებას და მაშინ მაქსიმალურად ვეცადეთ მიგვეწოდებინა ინფორმაცია დაინტერესებული საზოგადოებისათვის და იქ ესე იგი დაახლოებით 70-80 სანტიმეტრის მიწის ფენა მოხსნეს ინტერიერში მუშებმა არქეოლოგების ზედამხედველობის გარეშე სამწუხაროდ და აი ამ დროს გამოჩნდა ეს იატაკი და მე მქონდა საშუალება მაშინ ტაძრის სახურავთან ავედი ყარაჩოები და იქიდან ზევიდან ძალიან კარგად გამოჩნდა რომ ძალიან ორიგინალური რამ მალებოდა ქვემოთ, მაგრამ სასწრაფოდ მაშინ სპეციალისტები ჩავიდნენ იშხანში და სასწრაფოდ მიეყარეს იქ მიწა მაშინ. იმიტომ რომ იმ ეტაპზე ეს არ შედიოდა თქვათ სარესტავრაციო გეგმაში და დააკონსერვეს ასე თქვათ. და შემდეგ უკვე ინტერნეტში გავრცელებული ერთი ფოტოთი ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ მიუკვლევიათ სპეციალისტებს ეს იატაკი და სულ რამდენიმე დღეში ჰქონდა ჩვენ ექსპედიცია საშუალება ადგილზე ენახა ეს უნიკალური აღმოჩენა. ბატონო, მასალაც თქვა რა მასალა, სამი ფერის რაღაც კირი გამოყენებული თორცდება. დიახ, ნუ რაღაცა მოზაიკის შთაბეჭდილებას ტოვებს. კი, ესე ფოტოებს გეგონებით რომ მოზაიკის ეფექტი აქვს, მაგრამ მოზაიკა არის სხვა ტექნოლოგია, ეს არის კირხსნარით დასხმული იატაკი და ეს კირი არის შეფერილი, სამი ფერია გამოყენებული, თეთრი, შავი და აგურისფერი. სავარაუდოდ, მე არავარ ამის სპეციალისტი ვარ უთო, მაგრამ სავარაუდოდ კირს ურევდნენ ალბათ ახშირს, შავი ფერის მისაღებად და თქვა აგურის ფერის. აი ამ ღია ვარდისფერის. ბატონო, თქვენ როგორც ისტორიკოსი ამ ძეგლის შესახებ რომ გვესაუბროთ, ანუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს იშხნის ტაძარს, ზოგადად რა ადგილი უკავია მას?
ჩვენს ისტორიაში. Да, Ишани ერთ-ერთი გამორჩეული საეკლესიო ცენტრი იყო ტაოში, ტაოში ზარმაზარი პროვინცია და წარმოიდგინე ტაოში იყო ორადორი საეპისკოპოსო იშხნისა და ბანისა. იშხნელი ეპისკოპოსი იყო ამიერტაოს წყევთავარი, ბანა კი ამიერტაოსი. Да, მას საფუძველი ჩაეყარა მე-7 საუკუნეში აქ მოღვაწეობდა ქალკედონიტი ეპისკოპოსი ნერსე, სომეხი ეპისკოპოსი, რომლის თაოსნობითაც აიგო ეს ტაძარი, ცოტა შორის იშხამიც სომხური ტოპონიმი, აქ სომეხი მოსახლეობა ცხოვრობდა ადრე შუა საუკუნეებში. შემდეგ უკვე გრიგოლ ხანძთელის ეპოქაში აქ მოდიან ქართველები და დახვდათ ეს ნერსესეული ტაძარი დანგრეული და განადგურებული, როგორც გიორგი მერჩულესთან კითხულობთ და საბა დედის დისწული გრიგოლ ხანძთელისა ხდება პირველი ეპისკოპოსი და არსდა საეპისკოპოსო ტაძარი მე-9 საუკუნეში, საეპისკოპოსო კათედრა დაარსდა, აიგო ტაძარი. Შემდეგ თვითონ ტაძრის არქიტექტურიდან ვიგებთ, რომ და წარწერებიდან ვიგებთ, რომ ეს ტაძარი ხშირად განახლებულა და გაფართოებულა. სავარაუდოდ მე-10 საუკუნეშიც და საბოლოო სახე მან მე-11 საუკუნეში მიიღო, როდესაც შეიმოსა პერანგით და როგორც ჩანს გაფართოვდა კიდევ მასშტაბებით გაიზარდა ტაძრისა. ამას ვიგებთ სამხრეთით მდებარე წარწერიდან, სადაც არის დასახელებული მშენებლობის მოთავე ანტონ იშხნელი და ხუროთმოძღვარი იოანე მორჩაისძე. ეს ის ბედნიერი გამონაკლისია, ბევრი არა გვაქვს ასე ცუდტიტებზე ჩამოსათვლელი შემთხვევა გვაქვს ტაოკლარჯეთიდან, როდესაც ჩვენთვის ცნობილია ხუროთმოძღვრის ვინაობა. და ამ იოანე მორჩაისძის ხელით მიიღოს საბოლოო სახე იშხნის ტაძარმა. შემდეგ უკვე სადღაც მე-17 საუკუნემდე არსებობდა ეს კათედრა, მიუხედავად ოსმალთა მიერ ამ ტერიტორიის დაკავებისა და მე-17 საუკუნეში იშლება ეს კათედრა. საერთოდ ძალიან დიდი მნიშვნელობის კათედრა იყო, იშხნელი ერთ-ერთი გამორჩეული ეპისკოპოსი იყო მთელი საქართველოს ეკლესიის მასშტაბით და ჩვენამდე მოაღწია ამ ძირითადმა ტაძარმა თითქმის უცვლელად, სამწუხაროდ გადახურვა თითქმის ყველგან იყო ჩანგრეული, დანარჩენი იყო გადარჩენილი და მის სამხრეთით მდებარე მცირე ეკლესიამ, რომელიც წარწერიდან ვიგებთ, უნდა აიგო გურგენ მეფეს, ბაგრატ მესამის მამას. და აი ეს ორი ნაგებობა იყო ამ კომპლექსიდან ჩვენთვის ცნობილი. თუმცა ეხლა იქ ჩასულებს დაგხვდა ძალიან საინტერესო სურათი, რომ არქეოლოგებს გაუწმენდიათ გარკვეული ტერიტორია. მანამდეც იყო გარკვეული აღმოჩენები, სხვათა შორის გამოჩნდა ეკვდერები, რომელიც მიდგმული იყო ტაძარზე და ეს ამ ეკვდერებში სამარხები იყო, როგორც ჩანს ქტიტორი, კონკრეტულ ეკვდერს ყავდა თავის ქტიტორი და ეს ქტიტორი იყო დაკრძალული ამ ეკვდერში. ეს გამოჩნდა რამდენიმე წლის წინ. ეხლა ზაფხულში მიწის დონეს ადაბლებდნენ, ხსნიდნენ იქ ბალახს და როგორც ჩანს არქეოლოგიურ ფენებს წააცმლებდნენ და გაუგრძელებიათ გათხრა. და თქვენ წარმოიდგინეთ, უზარმაზარი ტაძრის მასშტაბის არა, მაგრამ საკმაოდ დიდი ტაძარი გამოვლინდა დასავლეთით, დასავლეთ შესასვლელთან. სამნავიანი ეკლესიის გეგმა იკითხება და აგრეთვე კიდევ ერთი დარბაზული ეკლესია ტაძრის სამხრეთ-დასავლეთით. ამ აღმოჩენებით აშკარა ჩანს, რომ და ლოგიკურად ასეც იქნებოდა, იშხანი იყო ძალიან დიდი კომპლექსი, ძალიან ბევრი ნაგებობა და მომავალში თუ კი გაგრძელდა არქეოლოგიური გათხრები და იმედია გაგრძელდება, კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო რამ შეიძლება გამოვლინდეს. მაგალითად, თამამ შეიძლება ითქვას, რომ იქვე სადღაც ეზოში აუცილებლად იქნება ეპისკოპოსის სასახლის ნანგრევები, სატრაპეზო და ესეც სამონასტრო ნაგებობა. ბატონობა, თუ არ ინფორმაცია დავშვი, თუ შეიძლება ამაზე ეს იატაკი რა პერიოდია, თავიდანვე იყო, თუ მერია მოხატული, თუ აი ამაზე შეგვიძლია რომ დავშვი რაღაც ინფორმაცია გქონდეს. იმედი მე შემიძლია ჩვენს მიერ მოპოვებული ფოტომასალა და ესეც რომ მოვიპოვეთ, ძალიან ეს შემთხვევითობის წყალობა.
შემიძლია გადავწერ ნებისმიერ დაინტერესებულ სპეციალისტთან, იმედი მაქვს, რომ საგანგებო შესწავლის საგანი გახდება. თუმცა ჩემი, ასე ვთქვათ, მე არა ვარ ამ სპეციალისტი ცხადია, მაგრამ ჩემი დაკვირვებით ეს უნდა იყოს მე-11 საუკუნის იატაკი და უკავშირდება სწორედ აი 1012 წელს, უნდა უკავშირდებოდეს 1012 წლის ტაძრის რეკონსტრუქციას, როცა საბოლოო სახე მიიღო მან. მართლაც საოცარ მსგავსებას აღვღალმებს იგივე ბაგრატის ტაძარში აღმოჩენილ იატაკთან. ეს ერთი და იგივე პერიოდი უნდა იყოს მე-11 საუკუნის გასაწყისი პირველი ნახევარი. საოცარი ოსტატობით არის შესრულებული მართლაც და უნიკალური აღმოჩენაა, თამამად შეიძლება ითქვას. სხვათა შორის, რაც მე დავაკვირდი, ძალიან ფაქიზად უმუშავიათ სპეციალისტებს. ის ხო, ესეც უნდა ვთქვა, სად არის ეს აღმოჩენილი. ფაქტიურად იატაკი სრულად გადარჩენილა დასავლეთ მკლავში, ძალიან ისეთი გრძელი მკლავია ესა, და ასევე გუმბათქვეშა სივრცეშიც ყოფილა. საკუთრი გუმბათის ქვეშ არ დარჩენილა სამწუხაროდ, მაგრამ ფრაგმენტები არის ჩრდილოეთ და სამხრეთ მკლავებშიც, შედარებით დაზიანებული და შედარებით ნაკლებად, ვიდრე დასავლეთ მკლავშია. აქედან ჩანს, რომ ტაძარი მთლიანად იქნებოდა შემკობილი ამ იატაკით. ეს ფრაგმენტების განაწილება ამაზე მეტყველებს. ჯერჯერობით საკურთხეველში არ უმუშავიათ არქეოლოგებს და თუ კი იქაც აპირებენ მუშაობის გაგრძელებას, შესაძლოა იქაც რაღაცა მსგავსი. აი, კონზენტ რო რაღაც რამდენიმე დღის წინ ჩანდებოდით იქ და რა მდგომარეობა ახლა მოდის მუშაობა, თუ რა ხდება ეხა ტაძარში, იშხანში? და ეხა აი გაუმაგრებიათ ეს ადგილი, ანუ შეუციათ გარკვეული ხსნარით ახალი დასმული იყო იატაკი იმ ადგილებში, სადაც არ არის იატაკი შემორჩენილი, ანუ შევსებულია ახლა და მუშაობა გრძელდება და როგორც გვითხრეს იქ სპეციალისტებმა, აპირებენ გააკეთონ გარშემოსავლელი. ეს იატაკი ხო დასავლეთში სრულად არის დაცული და იქ ადამიანი ვერ ივლის, იმიტომ რომ ძალიან დაზიანებულია და გადაწყვეტილი აქვთ, როგორც გვითხრეს, მინის იატაკიანი გარშემოსავლელი გააკეთონ იმ დასავლეთით, იმისათვის რომ დამთვალიერებელს ჰქონდეს საშუალება და თვალიეროს თვალს. დაზიანებს შეიძლება ხო არ არის ამ ეხლანდელი რეკონსტრუქციის დროს განახლებას? ჯერჯერობით არ ამგონია, კარგად არის მოვლილი. გარეთ გრძელდება გარკვეული სამუშაოები, მაგალითად მიწის, ესე იგი კედელ იმისათვის რომ მიწა დამაგდეს აღმოსავლეთით, დიდი კედელი შენდება, მუშები მუშაობდნენ. გარკვეულ ზედამხედველობა ჭირდება, რა თქმა უნდა, სპეციალისტებისა, რომ არ დაზიანდეს თქვა და რაიმე არასწორად არ იყოს გაკეთებული. მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ გულისტკივილით აღნიშნო, რომ სამწუხაროდ აი ამ ძალიან დიდი მნიშვნელობის ძეგლის შესწავლის ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე სამწუხაროდ ქართული სპეციალისტები არ არიან ჩართულები, არ აქვთ საშუალება რომ ჩაერთონ, რაც საქართველოსა და თურქეთს შორის გვახსოვჩენ ეს წინა ისტორია, წლების განმავლობაში მიმდინარეობდა მოლაპარაკებები, ნებათაღელვა ახლდა ამას და საბოლოო ჯამში რამდენჯერმე ეს მოლაპარაკებები ჩაიშალა და შედეგად გვაქვს სამწუხაროდ აი ეს სურათი, რომ ჩვენ მხოლოდ აი ეს შემთხვევით ვიგებთ ამ აღმოჩენების შესახებ და მხოლოდ ზედაპირულად დაკვირვების საშუალება გვეძლევა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გამოგზავნებისთვის, ამასალისთვის და ძალიან სასიამოვნოა ეს იატაკი, რა თქმა უნდა. სასიამოვნო იქნება თუ რაღაცნაირად ქართულებს რო ჩართავენ. უღრმესი მადლობა, ჩვენ ბობო ყოდავა იყო ჩვენი სტუმარი, ეს ხანში აღმოჩენილ უნიკალურ იატაკზე საუბრობდით.